უკრაინაში ვართ ერთ-ერთ ბაზაზე. საკმაოდ რთული მარშრუტი გამოვიარეთ, შემოვედით პოლონეთის მხრიდან, ნუ სტანდარტული მარშრუტი არის ეს მოხალისეებისთვის. გავივლით ერთორდღიან ინსტრუქტორს და როგორც უკვე აგვიხსნეს, შემდგომში დაველოდებით დავალებას და იქნება უკვე შემდგომში გასვლა. მეტის თქმის არც საშუალება არის ახლა და სამის უფლება გვაქვს, ამიტომ ამით უნდა შემოვიფარგლოთ. ჩვენ აქ ვართ, ჩვენი განწყობა არის ვიყოთ იქამდე, სანამ რუსეთი არ დამარცხდება და სანამ უკრაინა არ გაიმარჯვებს. კიდევ ველოდებით ჩვენს მეგობრებს, გამოცდილ მეომრებს, რომლებიც გზაში არიან და ნელ-ნელა შემოგვიერთებიან. მე მგონი ყველამ კარგად იცის ეს რისთვისაც ჩამოვედით, რომ ეს უმი უნდა დასრულდეს ჩვენი გამარჯვებით. წავედი მეგობრებთან ერთად, ვისთანაც ერთად ეს წლები მოძრაობდით ანტისაოკუპაციო მოძრაობის ხაზზე და მოტივაცია გვაქვს ძალიან მაღალი. ჩვენ წინ ვერავინ ვერ დაგვიდგება. საქართველო გაიმარჯვოს და უკრაინაც მოიგებს ამ ომს ჩვენი დახმარებით, ქართული ხალხის დახმარებით.